Rachebe akla, nu, çün, albat, uke, gadavalt, kartul enaze, tumsa, tu survili ekneba, swebse, şe uliad, rusulata, silaparakom, Meda Profesör Georgi Poçkuas, ერთობლივი ორი სამეცნიერო სტატია, რომელიც გამოქვეყნებულია მაღალი რეიტინგის ჟურნალში. ეს არის პირველი საქართველოს მასშტაბი და არა მარტო საქართველოს სინერგეტიკული სტატია, სადაც ერთად არის, ესე იგი, თავმოყრილი მათემატიკა, applied mathematics, გამოყენებითი მათემატიკა, ფსიქოლოგია, პოლიტოლოგია. Კერძოდ, საუბარი იყო მათემატიკური მოდელი გარკვეული რეგიონის შესაძლებლობა შესახებ. Იქ დადგენილია პირობები, რა პირობები შეიძლება, რა პირობებში არ შეიძლება და ასევე მეორე პირი დეტალიზმი, როცა როგორც სხვადასხვა ბატონ ბადრიმას აღნიშნა, რომ რუსეთი ამზადებს აფხაზეთს არა დამოუკიდებლობისთვის, ცხადია, არამედ მიერთებისთვის კრასნოდარის ოლქისთვის, ანუ ირედენტალიზმი, ანუ სხვა ქვეყანასთან შეერთების. სხვა შორის, საკმაოდ მაღალი ციტირების ინდექსი აქვს ჩვენ სტატიას Google შოლარში. Კარგით, ეს ისე. ამიტომ ჩვენ ახლა მინდა გავაგრძელოთ ეს ხედვა და მე თხოვდი, რომ თავისი წარმოდგენა კონდეს. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ აქ ალბათ ბატონი ბახტანგიც შემოვა, მან ითხოვა რაღაცა ღონისძიებაზე ვარო და ბოდიში მოიხადა, მაგრამ დაბრუნდებიო და მაგრამ აი როცა ბატონი ბახტანგი იყო აფხაზეთის უმაღლეს საბჭო, აფხაზეთის მისთა საბჭოს თავმჯდომარის მოვალების შემსრულებელი, მაგ პერიოდში მოხდა იმის გააზრება, რომ აფხაზეთის, ესე იგი, აფხაზეთიდან ესე გამოსული ხალხი, ნუ იმედია დროებით, შეიძლება სხვადასხვა ხედვა ჰქონდეს, მაგრამ მთავარი ხედვა, რომ აფხაზეთში მოხდეს ქართველების და დაბრუნება მშვიდობიანი გზით და შესაბამისად ესე იგი, აი ამ ხალხთან ურთიერთობის, ესე იგი, დარეგულირება ერთი უნდა ჰქონდეს და მაშინ სხვათაშორის შეიქმნა აფხაზეთის ტელევიზია, ანუ საინფორმაციო ცენტრი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ცნობილი პოლიტიკოსი ავთანდილ დავითაია, რომელიც აფხაზეთის და არა მარტო აფხაზეთის სინამდვილეში იყო ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, აფხაზეთში ლიდერი და ახსოვთ ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს მიტინგები, სადაც 10-15 000-ის მიტინგზე ბატონი ავთანდილი გამოდიოდა კარგი სიტყვებით. ის სიტყვები არ იყო მიმართული აფხაზების წინააღმდეგ, ის სიტყვები იყო მიმართული აფხაზეთში ქართველებს და აფხაზებს შორის კარგი ლამაზი ურთიერთობისა, რა თქმა უნდა, საქართველოს, ესე იგი, აი ამ სიძლიერის, ერთობლივი სიძლიერის კუთხით. მინდა გითხრათ ასევე, რომ პირველად სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროფესორ ოთარ ჟორდანიას დროს შემოღებული იყო სპეციალობა აფხაზური ენა ლიტერატურა და დღესაც ცხადია ეს არის. მაგრამ აი ამ ცენტრმა, რომლის ხელმძღვანელი ბატონი ავთანდილი იყო, ცხადია მაუწყებლობა ქართულთან ერთად მეორე სახელმწიფო ენაზე, აფხაზურ ენაზე აწარმოა, რაც, რა თქმა უნდა, ბევრს მოეწონა, ვინც ფიქრობს საქართველოს, ესე იგი, მომავალზე, კარგ მომავალზე, მაგრამ ზოგს არ მოეწონა, ვისაც უნდა მაქსიმალურად ქართველებს და აფხაზებს შორის ურთიერთობა, ურთიერთობის დაძაბულობის გაღრმავება და პირიქით ამის, ესე იგი, გახანძლივე. Მაგრამ, ნუ, სამწუხაროდ მოხდა ის, რომ როცა უკვე ნელ-ნელა ვექტორი იხრებოდა ჩრდილოეთისკენ,
մոգտա դեպորտացիա ասեգի իմ խալխիսա ինչ ասեգի Սակարթվելոս Սիցիլիերեսը փիկրոպս դամ Սամսուխարոտ դես բատոնի ավտանդիլի არ არის, მაგრამ მას არავის ვისთვის აურთმევია პოლიტიკოსობა, აფხაზეთზე ფიქრი და თქვენთან ერთად ცხადია ის წაუძღვება იმ საქმეს, რასაც ჰქვია თავის ოდაბადეში დაბრუნება. თქო ბატონ ავთანდილ დავითაიას. ჩართე მიკროფონი ბატონ ავთან. İsmiyiz. İsmiz. Ძალიან დიდი მადლობა ყველას. Მოგესალმებით. Ნამდვილად საშური იდეა და მე როგორც ვთხოვე ჩემი გამოსვლის დროს ბატონ თემურს და დანარჩენ ორივე აკადემიას, რომ ჩვენ ეს გავაგრძელოთ და არ შევწყვიტოთ ეს ურთიერთობა, არამედ უნდა გავზარდოთ ბატონო თემურ თქვენ ეს იდეა ჰქონდათ. Შეიძლება შემოვარდეს ამას პოლიტიკოსთა უფრო დიდი დიდი ნაწილიც, იმიტომ რომ მეცნიერება პრაქტიკის გარეშე ჩვენ აფხაზეთს ვერ დაგვაბრუნებს, როგორც პრაქტიკა არ არსებობს მეცნიერების გარეშე. ანუ ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ ამ მიმართულებით. ჩვენ არა მარტო მეცნიერებაზე უნდა ვიფიქროთ და არა მარტო იმაზე, რომ დავაბადეთ ეს კავშირები. რაღაცები უნდა აღვადგინოთ, ის ჩარტეხილი ხიდები, რომლებიც ჩვენ მუდმივად გვქონდა. და არა მარტო ეხლა აფხაზეთშიც რო ვიყავით, ჩვენ ნაკლები პრობლემა არ ქონია, ბატონო თემურ, თქვენ ეს კარგად გახსოვთ. დავიწყოთ უნივერსიტეტის პრობლემიდან, დავიწყოთ სხვა პრობლემებიდან, ახლა არ დავასახელებ ბობა ვიკუას მკვლელობას, შეტაკებებს და ასე შემდეგ. ჩვენ სირაქლემის პოზაში ვერ ჩავდგებით და ვერ ვისაუბრებთ მხოლოდ იმაზე, რომ რაც ვიღაცას სიამოვნებს. ესე იგი, რა სიამოვნებს დღეს საქართველოში უმრავლესობას? გაჩერდეს ყველაფერი, ვეფოროთ რუსებს, არ ვახსენოთ აფხაზეთი, აფხაზეთის სცენება საერთოდ ამოღებულია, ვერ იპოვით პოლიტიკურ ძალას ვერცერთს სამწუხაროდ, რომელიც მეტნაკლებად ფიქრობს აფხაზეთზე, ან რომელსაც მეტნაკლებად დალაგებული ხედვა აქვს აფხაზეთის დაბრუნების. აი თქვენ ბატონო თემურ აკვირდებით მთელს პროცესებს. ბატონი საშაც სულ აკვირდება ამ პროცესებს. მითხარით, რომელმა პარტიამ წარმოადგინა აფხაზეთის დაბრუნების ხედვა. ანუ საქართველოს პოლიტიკურმა სპექტრმა ეს თემა საერთოდ გადააგდო. რატომ? იმიტომ რომ ისევ რუსეთის ფაქტორი, ისევ რუსეთის შიში, იმის შიში, რომ პუტინი არ გაუბრაზდეს ვიღაცას, იმის შიში, რომ ვიღაცა ვიღაცას არ გაუბრაზდეს და საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ უნდა მივიღონ ნატოში, სინამდვილეში ნატოში ჩვენ ჯერჯერობით არავინ არ გლებულობს. ყველაფერი მიდის გადათამაშება იმისკენ, რომ აფხაზეთის თემა მოკლა. ჩვენ აქ გვჭირდება არა მარტო ასეთი სამეცნიერო, ცოტა რადიკალური ქმედებებიც. და ჩვენ როდესაც შეკრებები გვექნება ბატონო თემურ მომავალშიც, ჩვენ უნდა ვაიძულოთ, მე ხას უსვამ ამ სიტყვას, ვაიძულოთ, რომ საქართველოს ხელისუფლების უფლებამ კეთილი ინებოს და დაიწყოს საუბარი აფხაზეთის თემაზე. ძალიან სერიოზულად. არა ისე, როგორც რაღაცა კომისია შექმნეს, კომიტეტებს ქმნიან პარლამენტში, სინამდვილეში ეს არაფერს არ წარმოადგენს. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა განვიხილოთ საქართველოს მიღება ნატოში აფხაზეთისა და სამაჩაბლოს გარეშე. ეს საიდან მოვიდა ჯერ ეს ერთი? ან ვინ საუბრობს ამ თემაზე? ეს არის თითიდან გამოწვეული პრობლემა. აფხაზ საქართველოს ნატო და დასავლეთი ჭირდება მხოლოდ იმისთვის, მართალი თუ გინდათ, რომ დაიცვას თავი ამ აგრესიული რუსეთისგან და ჩვენ დავებრუნოთ აფხაზეთი. სხვა ფუნქცია დღეს ჩვენს ნატოში გაწევრიანებას ნამდვილად არ აქვს. და ჯერ ეს ერთი ამაზე საუბარი საერთოდ არ არის. არც მაპი გვაქვს მინიჭებული, არათუ ჩვენ უკრაინა, რომელიც ასე დომშია, ბატონო თემურ, და თქვენი წით რა ამხელა სისრულა ხდება და რა ხდება დღეს უკრაინაში, მე არ ვიცი ახლა რამდენი წუთი მაქვს, თორე საოცარი ამბები მოხდა ყირიმში, მოხდა ყირიმის პირველა დაბომბვა ამდენი ხნის განმავლობაში, ძალიან სერიოზული აფეთქებები მოხდა უშინ და დაიწყეს უკვე თვითონ რუსეთის ოფიციალური მონაცემებით 2500-მდე კაცი უკვე გახიზნეს ყირიმიდან. ანუ ყირიმისგან გახიზნვას იწყებენ
ამას ყვება ყველა რუსი ბლოგერი და მათ შორის იქაური ეგრეთ წოდებული ყირიმის ხელისუფლება. ჩვენ არ შეიძლება ვიყოთ სირათლემას პოზაში, ბატონო ალექსანდრე, თქვენ მინდათ მოგმართოთ და არ დავაკვირდეთ რა პრობლემები მიმდინარეობს ჩვენს ირგვლივ. როგორ შეიძლება ჩვენ ვიმუქნოდოთ ისე, რომ ჩვენს ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს არ დავაკვირდეთ? იგივე თურქეთთან, ესე იგი ასევე თურქეთთან მიმდინარე მოვლენები, ეხლა რუსეთის ურთიერთობების გაფუჭება ირანთან, მე ახლა ამაზე ვერ ვისაუბრებ. ჩვენ თუ გვექნება შეხვედრა, ბატონო თემურ, თქვენ ბრძანეთ სექტემბერში ალბათ, არა, მომავალი შეხვედრა და სექტემბერი, ოქტომბერი თვეში ერთი ან ორი შეხვედრა გვექნება. ია სექტემბერში როდესაც იქნება შეხვედრა, მაშინ კიდე უფრო მეტი რამე იქნება გამოკვეთილი და ჩვენ ამ მისამართით უნდა ვიმუშაოთ. ძალიან კარგია ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდოთ, რომ ჩვენ ირგვლივ ყოველ საათობით კი არა, ყოველ წუთში იცვლება მდგომარეობა. ძალიან დიდი ომია, რომელშიც ჩართულია თითქმის მთელი მსოფლიო და ზოგი ფიზიკურად და ზოგი კიდევაც ზიარაღი და ფინანსურად. აქედან გამომდინარე, ჩვენ რას ხედავთ ეხლა? ამ ფონზე, როდესაც აფხაზე რუსეთს ასეთი პრობლემები აქვს და ძალიან დიდი პრობლემები აქვს, რაც არ უნდა ისახოთ რუსეთ უმებო, რომ პრობლემა არა აქვს, თვითონ გირკინედან დაწყებული პრიგოჟინი დამთავრებული ყველა ერთიგვეს ამბობს, ეს არის დიდი პრობლემა, რომელიც დღეს უდგას რუსეთს. ამ დროს აფხაზეთში შემოაქვთ აფხაზეთის ქონების შესყიდვის ახალი კანონი. ბატონო საშა, იცით ხო ეს თქვენ ისე ეს ინფორმაცია? ეს შემოიტანეს ორი ადრე იყო, თუ გახსოვთ, და მერე მოხდა მიტინგები, გადააყენეს ხელისუფლება, შეწყვიტეს, თავიდან შემოიტანა ახლა რუსეთმა ეს არის ქონების, ეგრეთ წოდებული აპარტამენტების კანონი. რა ვიცი, აპარტამენტი რა ქონება, აპარტამენტები ბატონო თემურ, რატო შეცვალეს? ეთქობა ფიქრობენ, რომ აპარტამენტს გაატარებ და ვიღაცა რა და ვერ მიხვდებოდა რასაა საუბარი. ეს არის და უკვე აფხაზებმა გამოაქვეყნეს თავისი სია, გამოაქვეყნეს, რომ მათი პროცენტული რაოდენობა ამ კანონის მიღების შემთხვევაში შემცირდება 25%-ამდე, ბატონო თემურ. მათივე დიაგრამებზე, მაგრამ თუ ჩვენ გრაფიკებს შევაშველებთ, ეხლა თქვენ მათემატიკური მოდელებში ხართ და აგერ ბატონი საშაც სულ ამაზე მუშაობს, ესე იგი 25 კი არა, შეიძლება 11-ზე ვიღაცას ეწერა 0,7% დაგჭებით. ეხლა მეორე პრობლემა, რაც წამოჭრეს ამ ამბის დროს აფხაზებმა, ეს არის, რომ ქართველები არიანო ფულიანებიო, ბატონო თემო. ეხლა ყარყარაშვილიო, პირდაპირ ვამბობ ეხლა გვარებს, ყარყარაშვილიო, ჯერ ყარყარაშვილი ასე ხედავს მაგას. ყარყარაშვილებიო, კიტოვანებიო, ვინ ჩვენ ხოცავ და ისინიო იყიდიანო ამ ბინებს და ჩვენ მათ ვერ გავყრითო, იმიტომ რომ აფხაზეთის კანონმდებლობა მათ დაუკანონებს ამ ბინებს. ასე რომ ერთი ამბავი შექმნილია ორი თუ სამი კომიტეტი, რომელიც იცავს აფხაზებს ამ ეგრეთ წოდებული, რა ვიცი, რა კანონია ამ კანონისგან და ესენი ცდილობენ რომ შექმნან შიგნით იმის ფონი, რომ არ დაუშვან. ეს მე მხოლოდ იმიტომ აღნიშნე, ბატონო თემო, რომ ძალიან ბევრი სხვა რამე ხდება. მე შემიძლია მოგიყვეთ ზუსტად რა ხდება კლანების მიხედვით, რა ხდება რელიგიასთან დაკავშირებით, რა ხდება სხვა თურქეთთან მიმართებაში, მაგრამ ეხლა არ მინდა მე დიდი ხანი ამ თემაზე ვისაუბრო. როცა ჩვენ შევიკრიბებით სექტემბერში, დავჯდებით ამ საკითხებს, ნელ-ნელა ყველას გავივლით. და მე რატო ვთქვი, თქვენ რო ბრძანეთ, რომ რუსეთი მუდმივად ფიქრობს შეერთებაზე. როდესაც დაინახა, რომ პირდაპირ შეერთება შეიძლება პოლიტიკურად ან სტრატეგიულად ან რაღაცა მიუღებელი იყოს, შემოაგდო ეს კანონი, რომელიც რასაკვირველია, თვითონ აფხაზები ამბობენ, რომ ეს არის რუსების შემოგდებული კანონი, თუმცა გვაბრალებენ ჩვენ, რომ ქართველებმა შეუკეთოსო რუსებს, რომ ჩვენი მიწები იყიდონო და აქ დასახლდნენ თავიდანო. სინამდვილეში ეს არის აფხაზეთში მომავალი კიდევ ერთი რევოლუციის შეიძლება საბაბი გახდეს. მიზეზი არა, მიზეზი სხვა რამეა, მაგრამ საბაბი შეიძლება ნამდვილად გახდეს, იმიტომ რომ თუ ის ფულიანი, ანუ ძალიან დიდი ფული შევა აფხაზეთში, მათ უნდა ბიუჯეტში ფული არ აქვთ, უნდათ რამე ფრად ეს ბიუჯეტი შეავსონ და გადაწყვიტეს, რომ გაყიდონ რაღაც აპარტამენტი. იცი თქვენ 1000 არის სტალინის დაჭა, მათ გარდა ამის არის სახლების მშენებლობა იმ პროექტში, მე ამ პროექტს კარგად ვიცნობ და ახლა რას ამბობენ ესენი? რუსებს ხო ვერ უპირისპირდებიან, ბატონო თემურ? რუსის ხსენება ხო აგეძალულია, იქ კი არა თბილისში აგეძალური და იქ წარმოიდგინეთ როგორი შიში აქვთ. აქედან გამომდინარე გადაწყვიტეს, რომ ეს შეცვალონ, ვითომ აფხაზებს ეს იმიტომ არ ატყოთ, რომ ქართველები შევიჭრებით.
ანუ ვიყიდით ჩვენივე მიწას უკან, დავიბრუნებთ, დავაშენებთ სახლებს და მე იძულებული გახდება ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ხელისუფლება ჩვენ დაგვიმტკიცოს ეს მიწები. და ისევ დააბრალებს ქართველებს. არის ანტიქართული განცხადებები, მაგრამ ქვეტექსტი არის ერთი. მათ უკვე ეშინიათ, რომ ისინი ფიზიკურად განადგურდებიან. აი ბატონო საშა, მე ეს რატომ მოყევი ყველაფერი? ეს ახალი პრობლემა იწყება უკვე მათ. Adre ro fikrobnen turkebi dagvekhmarebian rusebi akhla uqe amaze ar fikroben fikroben isini sheileba ganadgurdnen saerto dai rogorc fizikurat ari arseban rogorc tomi agar arsebobdes uqe amiton chvens proektebshi da programebshi machoris tken sametsniro modelebshi chemomogebrobo zalyan gtkhot ro ai es shevitanot anu adre kho vambobdit rom ra sheileba tken bzanet ekhla batono sasha ra sheileba dakargos an abkhazma an kartolma an vigatsam kide am konfliktit მაგრამ უკვე აფხაზები ამბობენ, რომ ისინი კარგავენ ერს, ანუ იკარგებიან ფიზიკურად. ყოველდღე გამოდიან ეგრეთ წოდებული, მათ შორის გამოდის ანქვაბი, გამოდის ბჟანია და ამბობენ, რომ ჩვენ დემოგრაფიას პრობლემა, ნუ არა აქვს, სინამდვილეში აქვს. 93 წლიდან სულ 8000 კაცი მომატებულა. წარმოგიდგენია 1993 წლიდან. სულ მოიმატა 8000-მა, რა ქვია, 8000 ისიც დაყალბებული ინფორმაციით. აი როგორც კი არჩევნები მაგალითად რო ჩატარდა ეგრეთ წოდებული არჩევნები 17000-მა კაცმა აირჩია ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი. ხო გესმით ბატონო საშა? ესე იგი მიუხედავად ისე რომ ესენი ბერავენ ამ მოსახლეობის ეთნიკურ შემადგენლობას, შემადგენლობა აღარ არის, იმიტომ რომ ზოგი გაიქცა, ზოგი დაიღუპა, ზოგი კი ისეთ მდგომარეობაშია რომ აი უმძიმეს მდგომარეობაში ექიმიც კი არ მეუსმენ მათ როგორ ბლოგერებს, იცით? აი ყველაზე რადიკალურს, რომელსაც ქართველები ეზიზღებათ. ისინიც კი ამბობენ დაიჭენ ამ პრაკლიატი ვრაჭა, у меня дети умирают. ესე იგი მე ბავშვები მიკუდებავ იძახის და ბავშვის ესე იგი მკურნალობის საშუალება არ აქვს. და ეს უკვე ყველაფერი იმდენად მძიმე მდგომარეობაში აყენებს, მithumedes ამ მიმდინარე ომის ფონზე, მიმდინარე ამ ახოლკის გესის აფეთქებით, აქ ჩვენ ახლა გუშინ უსმენდი საქართველოს ტელევიზიაში გამოდიოდა კაცი და ამბობდა რომ შავი ზღვა იმდენად გაწმენდილია თურმე ბატონო თემურ, ისეთი სუფთაა თურმე რომ აი კამკამა არაზროს ეგეთი სუფთა არ ყოფილა. სინამდვილეში 50 ღორი გამორიყა ეგერ აფხაზეთში და საერთოდ კატასტროფაა, იმიტომ რომ ეს საქონელი რომელიც დაიხოცა უკვე აფხაზეთშია გამორიყული და ამის ვიდეოები დევს. გარდა ამისა სულ რამდენიმე დღის წინ დიდი კატასტროფა მოხდა გაგრაში და სოხუმის ნაწილში. პრაქტიკულად წაიღო წალეკა გაგრა, გზა არ არსებობს უკვე საავტომანქანო გზა ისეთ მდგომარეობაშია. აი ეს ყველაფერი ვიდეოფიცირებულია და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ დღეს აფხაზები არიან ყველაზე მძიმე მდგომარეობაში, ვიდრე ოდესმე იყვნენ ბატონო საშა. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ მოდელებში, როდესაც ადამიანთან ლაპარაკს იწყებ და როცა ლაპარაკობ ადამიანთან, უნდა ხედავდე რომ როცა ჩვენ უპირატესობა გაქვს, ჩვენ ეს უპირატესობები უნდა გამოვიყენოთ. კიდე ძალიან ბევრი რამე უნდა გავაკეთოთ, რომელსაც ასე ღია ეთერში ვერ ვისაუბრებთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს. ვიღაცას რო უნდათ მოეკლა და დაემარხა აფხაზეთის თემა, ვერ მოკლავს და ვერ დამარხავს და აი ის რაცაც თქვენ აკეთებთ, სამი აკადემია, აკადემიის წევრები, ჩვეულებრივი პოლიტიკოსები, რომლებიც თქვენ გიერთებიან და მე ვიცი რომ სექტემბრიდან ძალიან ბევრი აპირებს შემოერთებას, მათ შორის ახალგაზრდული მოძრაობები მისი წარმომადგენელი დღეს ჩართული იყო ჩვენთან. აი ეს ყველაფერი უნდა მოვაქციოთ ერთ დიდ ქოლგის ქვეშ და ერთად ვიმუშაოთ ბატონო საშა. ესე იგი პრაქტიკოსებმაც, თეორეტიკოსებმა და გავაერთიანოთ ეს ქმედება. მე მგონი ამაზე უკეთეს ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. იმიტომ რომ მე და თქვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, თქვენ თქვით რომ მე მაქვს ჩვენ ინსტიტუტი გვაქვს, რომელშიც ცალკე შეგვიძლია ეს დახურულ კარს მიღმა ეს თემები გავიაროთ და გავაკეთოთ ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველაზე მთავარია. დღეს ჩვენ გვაქვს ისტორიული შანსი. გადავდგათ ნაბიჯი აფხაზეთისკენ. ისტორიული შანსი გვაქვს. ისეთი მდგომარეობაა ახლა მთელ მსოფლიოში და ჩვენ სირბილში, რომ ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ. მეტი არ ვიცით ახლა, მეც აღარ შეგაწყვეთ, იმიტომ რომ მაინც ციცხეა ზაფხულია და ერთმა დაგლოცოთ და თუ რამე მე ისევ ჩავერთვები. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო. Madloba batonu naptandil martats ai zustat batori Sasha Rusetski aris socialuri mesnierbata da martvis institutis direktori sadats
არის ლამაზი შერწყმა მეცნიერების, პოლიტიკოსების და ესე იგი ახალგაზრდობის მაგისტრანტები და ამავდროულად სხვადასხვა საქართველოს და არა მარტო საქართველოს კუთხეებიდან. საქართველოს ყველა კუთხეა ფაქტურად წარმოდგენილი, მაგრამ უცხოეთის ხალხიც არის და ამიტომ მინი მოდელი ამ ინსტიტუტის შიგნით არის უკვე და იმედია ამას ჩვენ მომავალში ესე იგი უფრო ფართე იმაში განვარცხოთ.